Definitely should be Georgia. გერმანულ დიუსელდორფში ხელბურთში ევროპის 2024 წლის ჩემპიონატის წილისყრა გაიმართა, რომელმაც საქართველოს ნაკრების მეტოქეები გამოავლინა. გაისად 10-28 იანვარს გერმანიაში გასამართ სადებიუტო ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრები H ჯგუფში შვედეთის, ნიდერლანდების და ბოსნიის ნაკრებებთან ერთად ითამაშებს. ჩვენი ჯგუფის ფავორიტი უდავოდ შვედეთის ნაკრებია, რომელიც ევროპის მოქმედი ჩემპიონია და რომლისთვისაც ეს მე-15 ევროპის ჩემპიონატი იქნება. ნიდერლანდებს ევროპის ჩემპიონატზე აქამდე მხოლოდ ორჯერ უთამაშიათ და წინა ჩემპიონატზე ჯგუფიდანაც გავიდნენ. იქამდე ასევე მხოლოდ ორი ჩემპიონატის მონაწილეა ბოსნიაც. საქართველოს ნაკრები კი, როგორც ვიცით, ევროპირველობის დებიუტანტია. ჩვენები ევროპის ჩემპიონატზე პირველ მატჩს ნიდერლანდებთან 11 იანვარს გამართავენ. ორი დღის შემდეგ შვედებს დაუპირისპირდებიან და ბოლოს ბოსნიას შეხვდებიან. ჯგუფიდან ორი საუკეთესო ნაკრები გავა. ქართველ გულშემატკივარს თითქოს ესე გონია, რომ სხვებთან შედარებით უფრო კარგ ჯგუფში მოხვდით, მაგრამ ნამდვილად ესე არ არის, ძალიან ძლიერ ჯგუფში მოხვდით და საერთოდ სუსტი გუნდი, სუსტი ჯგუფი არ არსებობს ამ შესარჩევზე, ევროპის ჩემპიონატზე და ასე რომ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ძალიან ძლიერი გუნდები შევხვდა შვედეთის, ჰოლანდიის სახით და იმაზე ცოტათი უფრო შეიძლება ითქვას უფრო სუსტი, მაგრამ სუსტს ვერ უწოდებ მას. ისინი ძალიან ძლიერები არიან, ბოსნია ჰერცეგოვინა, ძველი იუგოსლავიის ქვეყნიდან ხელბურთს ყველა ქვეყანა თამაშობს, იქიდან გამოსული. ასე რომ ვიტყოდი, რომ ძალიან მაგარი გუნდები შევხვდა და ერთი მხრივ კარგიც არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ესეთ გუნდებთან ჩვენ წლების განმავლობაში ვოცნებოდით, რომ შევხვედრილიყავით და ძალიან კარგი იქნება ჩვენი გუნდის ჩამოსაყალიბებლად და გამოცდილების მისაღებად.